მაკფარლეინს მთელ მსოფლიოში საკუთარი სპეციფიკური იუმორით იცნობენ. ის ჰოლივუდში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფიგურაა. დღეს გადაცემაში ყველა იმ დეტალს გაგაცნობთ, რომელიც ეთ მაკფარლეინის, ანუ ტედის შემქმნელის შესახებ აუცილებლად უნდა იცოდეთ. You make me feel so young. You make me feel so spring has sprung. And every time I see you grin, I'm such a happy individual. Seth MacFarlane-მა კომედიაში ახალი საკუთარი სტილი დაამკვიდრა. მისი ხუმრობები ზოგჯერ უკიდურესია, უშუალოდ ეხება ამა თუ იმ ადამიანს. ამ ხუმრობებმა ზოგიერთი მათგანი შეიძლება გაანაწყენოს კიდეც. მისი პერვერსიაში გარდამავალი იუმორი კი ყოველთვის ამართლებს, ამბობენ კრიტიკოსები Seth MacFarlane-ზე. Are just like a couple of tots. Seth MacFarlane არის ანიმატორი, სცენარისტი, თანაავტორი, პროდიუსერი, მსახიობი, გამხმოვანებელი, რომელსაც ერთდროულად რამდენიმე პერსონაჟის გახმოვანება და მათი სხვადასხვა ხმაზე ალაპარაკება შეუძლია. რეჟისორი, თეატრალური დადგმების ავტორი, სცენის მსახიობი, მომღერალი და ყველა ამ რეგალიას 2013 წელს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ოსკარის წამყვანობა შეემატა. Just tell me. ყველაზე ცუდი ოსკარზე ისაა, თუ არაფერი მოხდება. გულისხმობ რაიმე დაუგეგმავს, რაც სცენარით არ იყო გათვალისწინებული. Seth MacFarlane-მა ოსკარის მონოლოგში ისურვა, რომ მასზე მეორე დღე სტატიები ამ სათაურით გამოსულიყო. Seth MacFarlane არ იყო ოსკარის ყველაზე ცუდი წამყვანი. ასევე შეასრულა სიმღერა, რომელიც ზო კრიტიკოსსა და უხამსი ეჩვენა ამერიკის უმაღლესი კინოაკადემიის სცენიდან სამღერად. თუმცა ეს ხომ Seth MacFarlane-ია და ამიტომაც სიმღერას We Saw Your Boobs დიდი სკანდალი არ მოყოლია. Angelina Jolie, we saw your boobs in Gia. They made us feel excited and alive. Seth MacFarlane 40 წლის წინ კენში, კონექტიკუტში დაიბადა. ბავშვობიდან დაინტერესდა ხატვით. მხოლოდ 2 წლის იყო, როდესაც სხვადასხვა ანიმაციის პერსონაჟებს ხატავდა. 5 წლისამ უკვე ზუსტად იცოდა, რომ სამომავლო კარიერას ანიმაციას დაუკავშირებდა. 4 წლის შემდეგ კი მის კომიქსებს კენტის ყველაზე ცნობილი გაზეთები აქვეყნებდნენ. სკოლის დამთავრების აღსანიშნავად მშობლებმა 8 მმ-იანი კინოკამერა აჩუქეს. სწორედ ამ კამერით გადაიღო პირველი დამოუკიდებელი ნამუშევარი როდაილენდის ხელოვნების კოლეჯში სწავლისას. სტუდენტობისას მთავარი მიზანი დისნეიში მუშაობა იყო, თუმცა ყველაფერი მაიკ ჰენრისთან შეხვედრამ შეცვალა. მაკფარლეინის მოკლემეტრაჟიანი ანიმაციური ფილმი ლარის ცხოვრება მათთვის შთაგონების წყარო გახდა შეექმნათ Family Guy. თუმცა სანამ Seth MacFarlane Fox-ის Prime Time-ში მოხვდებოდა, კოლეჯის დამთავრების შემდეგ Hanna-Barbera Cartoons-მა აიყვანა და მუშაობა Cartoon Network-ის ანიმაციების სცენარისტად დაიწყო. Hanna-Barbera-ში გატარებულ წლებს ასე იხსენებს: ეს სტუდიები ჰოლივუდის მოძველებული სტრუქტურით მუშაობდა. დიდი გამოცდილება მივიღე, ძალიან მომწონდა კიდეც, მაგრამ ჩემი მოწოდება მაინც Prime Time-ი იყო, ამბობს MacFarlane. Now don't worry about a thing, Quagmire. Your pals are going to help you change your ways. I don't know, Peter. I'm not sure I can do this. Family Guy-ის საკუთარი ტალანტის გამოვლენის სრული თავისუფლება მისცა. მისი იუმორი უკიდურესი გახდა, არ ერიდებოდა ხუმრობებს ამერიკის სოციალურ მდგომარეობასა და პოლიტიკურ სიტუაციაზე. თავის ხუმრობებში არ ინდობდა სელებრიტებს და საზოგადო მოღვაწეებს. ხშირად პერვერსიული, თუმცა ყველასაგან განსხვავებული იუმორით Family Guy Fox-ის საეთერო ბადეში გამოჩენისთანავე ყურადღების ცენტრში მოექცა. Ah, smoking. How does a boy like that go so wrong? ამერიკულმა ოჯახმა, სადაც დედა, მამა, სამი შვილი და მათი მოლაპარაკე ძაღლი ცხოვრობენ, ძალიან მოხიბლა Fox-ის პროდიუსერები და პილოტის ნახვისთანავე Seth MacFarlane-ს რამდენიმე სერია შეუკვეთეს. გრიფინების ოჯახმა 24 წლის ასაკში Seth MacFarlane-ი ტელევიზიაში ყველაზე ახალგაზრდა აღმასრულებელ პროდიუსერად აქცია. Only baby I've ever seen who came out smiling. Family Guy-ის პირველი სერია ეთერში 1999 წლის 30 იანვარს გავიდა. ანიმაციურმა სერიალმა შემქმნელებს მილიონ დოლარიანი შემოსავალი და კრიტიკოსთა აღიარება მოუტანა. Seth MacFarlane-მა რამდენიმე წლის შემდეგ Fox-თან 100 მილიონიანი შეთანხმება დადო იმისთვის, რომ Family Guy და კიდევ ერთი რეიტინგული პროექტი American Dad გაეგრძელებინა. American Dad 2005 წლიდან დაიწყო. სიტკომში მთავარ როლს თავად MacFarlane-ი ახმოვანებს და თავად ამბობს, რომ American Dad ბევრად უფრო პოლიტიკურია თავისი ხუმრობებით, ვიდრე Family Guy. Family Guy ეთერში გასვლიდან 15 წლის შემდეგაც კი განსაკუთრებით პოპულარულია, მათ შორის ვარსკვლავებშიც. მაგალითად, ჯასტინ ბიბერი ერთ-ერთი პერსონაჟის გულსაკიდით არაერთხელ შეუნიშნავთ. თავად Seth MacFarlane-მა კი ეს კონან ობრაიენის შოუში შეიტყო. Let me tell you, I've never been more flattered in my life. Family Guy-ის წარმატებამ Seth MacFarlane-ს ჰოლივუდში ფართოდ გაუღო კარი. შეიქმნა Family Guy-ის ვიდეო თამაშები, მუსიკალური რგოლები. 2007 წელს კი ჰოლივუდ რეპორტერთან მიცემულ ინტერვიუში Seth MacFarlane-ი სამომავლო გეგმებზე და თავის სადებიუტო სრულმეტრაჟიან ფილმზე საუბრობდა.
პირველი სრულმეტრაჟიანი ნამუშევარი მაკფარლეინის მრავალფეროვან კარიერაში ტედია, რომელზე მუშაობაც 2012 წელს დაიწყო. ისტორია მოლაპარაკე დათვის ტედის, მისი მეპატრონისა და მეპატრონის შეყვარებულის გარშემო ვითარდება. ტედი, ანუ მესამე ზედმეტია, ყველა დროის ყველაზე შემოსავლიანი კომედიაა. მოლაპარაკე დათვის როლი თავად სეთ მაკფარლეინმა შეასრულა. Партнёрობა მილა კუნისმა და მარკ უოლბერგმა გაუწიეს. 2015 წელს კი სეთ მაკფარლეინი უკვე ტედის მეორე ფილმის პრემიერისთვის ემზადება. მაკფარლეინი შემოქმედება 12 ფილმში და 32 სატელევიზიო შოუში მონაწილეობას იცვლის. იყო აღმასრულებელი პროდიუსერი და სცენარისტი ფოქსის წარმატებული შოუების. სეთ მაკფარლეინმა ამერიკულ ტელევიზიაში საკუთარი ისტორია შექმნა. მეორე სარეჟისორო ნამუშევარმა მილიონი გზა მოკლა. დასავლეთში უკვე მოუტანა ფინანსური მოგება. კრიტიკოსების შეფასებები განსხვავებულია. მათ ნაწილს მოსწონს ეს მაკფარლეინის ოდნავ უხამსი იუმორი. Darling you and I know the reason why. მაკფარლეინის მუსიკალური კარიერა ერთ სოლო ალბომს ითვლის. უკრავს პიანინოზე, ვოკალში კი თავის პედაგოგებს, ბარბრა სტრეიზანსა და ფრენკ სინატრას უწოდებს. მისი ალბომი „მუსიკა უკეთესია ვიდრე სიტყვები“ გრემის რიგით 54 დაჯილდოებაზე ტრადიციული პოპ ვოკალური ალბომის კატეგორიაში წარადგინეს. მაკფარლეინს ბარიტონი აქვს და როგორც თავად ამბობს, ყველაზე მეტად კლასიკური ამერიკული სიმღერების შესრულება უყვარს, მაგალითად ისეთი კომპოზიციების, როგორცაც ფრენკ სინატრა და დენ მარტინი მღეროდნენ. From the first hello. თავისთავად ხშირად Family Guy-ის მთავარ პერსონაჟს Brian Griffin-ს ადარებს. ცნობილია, რომ Seth MacFarlane-ი სამეფო ტახტის თამაშების სვარცკლავს Emilia Clarke-ს ხვდებოდა, თუმცა წყვილი მალევე დაშორდა. Seth MacFarlane-ი ამბობს, რომ აქამდე არ უპოვია ადამიანი, რომელთანაც ოჯახი შექმნიდა და სწორედ ამიტომ ხვდება უამრავ გოგონას, რომ მათ შორის განსაკუთრებული იყოს.